გადმოდგი საინტერესო ინფორმაცია. საქმიან დილაში ივნისში უცხოეთიდან საქართველოს კომერციულ ბანკებში ელექტრონული სისტემებით ფულადი გზავნილების მოცულობა მას 5.4 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით თითქმის 5%-ით მეტია. რომელი ქვეყნები ლიდერობენ ამ მხრივ, რა არის ზოგადად ფულადი გზავნილები და როგორ ვისარგებლოთ ამ სერვისით? თემის დეტალები ტრადიციულად ორშაბათის რუბრიკის ფარგლებში ვნახოთ. თათია ჩაფიჩაძის, გიორგი დვალის და ნიკა შელიას სიუჟეტში. ფულადი გზავნილი საგადახდო მომსახურების ისეთ სახეობას წარმოადგენს, რომლის დროსაც ერთი პირი მეორეს გარკვეული ოდენობის ფულად თანხას უგზავნის. თანხის გადარიცხვა შესაძლებელია როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საზღვრებს გარეთ. თუმცა ფულადი გზავნილების უმთავრესი წყარო უცხოეთში ემიგრირებული მოსახლეობის მიერ გამოგზავნილი თანხებია. შესაბამისად, ყველაზე მეტი გზავნილი საქართველოში იმ ქვეყნებიდან შემოდის, სადაც საქართველოს მოსახლეობა მრავალრიცხოვანია. ამ ქვეყნებში მოწინავე ადგილები რუსეთს, საბერძნეთსა და იტალიას უკავია. მეოთხე და მეხუთე ადგილებს კი ამერიკის შეერთებული შტატები და თურქეთი იკავებს. სისტემა ინტელექსპრესში აცხადებენ, რომ გადარიცხვის განხორციელებისთვის აუცილებელია პირ შესაბამისი საიდენტიფიკაციო დოკუმენტი გააჩნდეს. რაც შეეხება საკომისიოებს, ეს თანხა ერთმანეთისაგან მიმართულებების მიხედვით განსხვავდება. გამგზავნი პირის მიერ ეს ფულად გზავნილი საკომისიო გადაიხდება შესაბამის ფინანსურ დაწესებულებას, რომელიც უსრულებს მას ამ დავალებას. რა თქმა უნდა, განსხვავდება ფულად გზავნილი საკომისიოების შესაბამისი მიმართულებების მიხედვით, ანუ გააჩნია შესაბამის ქვეყანას და აქედან გამომდინარე, უხეშად რო ავიღოთ, შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ მინიმალური დაახლოებით 0.3% გზავნილის თანხის, ხოლო მაქსიმალური 4%. მომხმარებლებს რამდენიმე მნიშვნელოვან დეტალზე ყურადღების გამახვილებისკენ მოუწოდებენ რიკო კრედიტში. ლაშა ნიკოლაიშვილი აცხადებს, რომ ერთ-ერთი მთავარი თანხის გამოგზავნამდე იმის გარკვევა, შეძლებენ თუ არა მიმღებები ფულის საღებას კონვერტაციის გარეშე იგივე ვალუტაში. ყოველთვის პირველი არის მნიშვნელოვანი, რომ იგივე ვალუტა მიიღოს. შემდეგ რაც უნდა გააკეთოს თითოეულმა ადამიანმა, ძალიან მარტივი არის იმ ქვეყანაში და იმ ქალაქში, სადაც იმყოფება, შევიდეს ამ გზავნილების კომპანიებზე, იქ აქვთ კალკულატორები და ეს ტარიფები ქრონიკულად იცვლება. რაც უნდა გააკეთოს, რომ შევიდნენ, ნახონ რა ტარიფია და უშად $200-ზე გასაგზავნოთ. მე ცდილობ 300. ეს ნიხრები აბსოლუტურად იცვლება. უნდა ითქვას, რომ ფულადი გზავნილები როგორც სოციალური, ასევე ეკონომიკური კუთხით ქვეყნის ეკონომიკის უმნიშვნელოვანეს კომპონენტს წარმოადგენს. აისეტის კვლევითი ინსტიტუტის დირექტორი ლაშა ლაბაძე ამბობს, რომ გზავნილების დიდი ოდენობით შემოდინება ხელს უწყობს ლარის გამყარებას, თუმცა მეორეს მხრივ ქვეყანაში არსებულ სამუშაო ადგილების სიმცირეზე მიანიშნებს. 2015-ში იყო მნიშვნელოვანი კლება ფულადი გზავნილების. წლის პირველ 6 თვეს თუ შევხედავთ 2016-ში, ფულადი გზავნილები მნიშვნელოვნად არ შემცირებულა, 1.6%-ით შემცირდა 2015-თან შედარებით. რა თქმა უნდა, კარგია, როცა ეს რიცხვი დიდია, ფულადი გზავნილები ამცირებს სიღარიბეს, ეროვნული ვალუტის გამყარებას უწყობს ხელს და ასე შემდეგ, ბევრი დადებითი აქვს. თუმცა უნდა ითქვას, რომ ეს არის ერთ-ერთი ინდიკატორი იმის, რამდენად დაბალი არახელსაყრელი პირობებია საქართველოში სამუშაო ბაზარზე დასაქმების და მანიშნებელია იმის, თუ რამდენი ბევრი ჩვენი მოქალაქე გაედინება ქვეყნის გარეთ. აღსანიშნავია, რომ 2016 წლის ივნისში ქვეყანაში შემოსული ფულადი გზავნილების ნაკადების მოცულობამ 15.4 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც 2015 წლის ივნისის ანალოგიურ მაჩვენებელზე 4.9%-ით მეტია.